საღამოს პიკის საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით პაიჭაძესთან ერთად. მოგესალმებით, კონსმენტ პიკის საათ სტუდიაშია. დავით პაიჭაძე ჩვენი სტუმარია. დავით ბატაშვილი ის გახლავთ საჩურს ურთიერთობათა სპეციალისტი. ჩვენ დღეს შევეხებით ბრიუსელში მომხდარი ტერაქტის საკითხს, ამ საკითხის პოლიტიკურ უსაფრთხოებით და სხვა ასპექტებს. დათო გამარჯობა, მადლობთ რომ მომწადეთ ჩვენ. გამარჯობა, მადლობთ თქვენ. საღამოს პიკის საათი. აქ არ არსებობს ტაბუ და აკრძალული საკითხები. საღამოს პიკის საათი. უსმინე, ჩაერთე, ელაპარაკე, იკამათე. ცოცხალი საუბარი, ცოცხალ თემებზე. საღამოს პიკის საათი. ყოველ დღე 6-ის 10 წუთზე. შაბათ-კვირის გარდა. საზოგადოებრივი რადიო FM 102.4. დავიწყოთ პიკის საათი. ჩვენი ნომრები 240 942 240 912. რადიო 1.G ჩვენი მისამართია ინტერნეტში, ხოლო ჩვენი სიხშირია 102.4 სიხშირის და FM 102.4. კიდევ ერთხელ ჩვენი ნომრები 240 942 240 942. დავით ბატაშვილს, საჩერს ურთიერთობათა სპეციალისტს ვესაუბრებით დღევანდელ გადაცემაში. თქვენი ზარი, როგორც წესი, უფასოა თუ რეკავთ ქალაქის ტელეფონიდან. ჩვენ თვით რომ ვისაუბრებთ ბრიუსელში გუშინ მომხდარ ტერაქტზე, ბრიუსელის აეროპორტში ორი აფეთქება მოხდა, ერთი აფეთქება მეტროში. დღეს მსხვერპლთა რაოდენობა გახდა 31 და 271 არის დაშავებული. ეს არის ბოლო ინფორმაცია. მთავარი ეჭვმიტანილი დაკავებული არ არის. დააკავეს ერთი პირი, რომელიც ის არ აღმოჩნდა, ვინც ეგონათ. მე მაგას რომ მიეჩვიოს ადამიან ინტერაქტებს, მიუხედავად იმისა, რომ ისინი არც ისე იშვიათად ხდება ბოლო დროს, ბოლო რამდენიმე თვის მანძილზე და განსაკუთრებით წელს, ჩვენ ეს ირონიათ არ ჩავმართოთ, ბრჭყალებში ვამბობ, განებიორებული ვართ ტერორისტული აქტებით, შეიძლება ითქვას. და ბუნებრივია თვალი გაგერბის სამ ისტორიის დასაწყისისკენ. ტერაქტები ხდება კარგახანია და სულ სიღრმეში თქვა, თქვა რუსეთის იმპერიაში არ წავალდო, მე მგონი იქ მოიგონეს ამ ფორმით ტერორისტული აქტების მოწყობა. წამოყო 2001 წლის 11 სექტემბრიდან, რომლის შემდეგაც აღარ მომხდარა ტერორისტული აქტი შეერთებულ შტატებში. მაგრამ ძალიან მალე 2001 წლის ინტერაქტის შემდეგ მოხდა ის მადრიდში, მახსოვს, და ისევ ალ-ყაიდა იყო ჩარეული და 2003-ში, რომელიც მახსოვს, ივლისის თვეში იყო ლონდონში. მეტროს, მე მგონი 2005-ში იყო ის. 5-ში იყო, 5-ში, 5-ში იყო მართალი. ივლისის თვეში. შემდეგ იყო რაღაცაი პაუზა, თუ შეიძლება ითქვას, და მერე წამოვიდა ახალი ტალღა ტერაქტებისა, ლაპარაკობ ტერაქტებზე დასავლეთ ევროპაში. თორემ ბუნებრივია ტერაქტები ხდებოდა ერაყში, გამუდმებით, მას შემდეგ რაც იქ შევიდა ნატოს არმია და შეერთებული შტატების არმია და აირია სიტუაცია, გამოცვალეს ხელისუფლება, ხშირი იყო ტერორისტული აქტები. და მერე მათ მიაღწიეს უკვე ევროპას და ევროპის სხვადასხვა წერტილებში ფეთქდებოდნენ. აი ეს დროს გიჩნდება კითხვა, რომელიც მინდა თქვენ დაგისვათ. რატო მოხდა ისე? და როგორ მოხდა ის, რომ შეერთებულ შტატებში ამ ხელა ქვეყანაში ტერორისტული აქტი აღარ განმეორებულა და ევროპაში ის სხვადასხვა ადგილას იჩენს თავს? დაწყებულია გერ სამხრეთ აღმოსავლეთიდან, გულისხმობ თურქეთს და დამთავრებული ევროპის დასავლეთ, ნუ უკიდურეს დასავლეთ, ხა ინგლისი, ენგარის. თუმცა ინგლისიც აღარ განმეორებულა მის მერე. ეხლა აპირებდნენ, როგორც ვიცი. კი, ამ წარმატებულად ნაკლებად იყო ბრიტანეთში მართალი. ალბათ ორი ძირითად მიზეზზე შეგვიძლია ვისაუბროთ. ერთი, ასე ვთქვათ, სუბიექტური და მეორე ობიექტური. სუბიექტური არის ის ხარისხი და რესურსები, რაც გააჩნია ამერიკის სადაზვერო სამსახურებს შედარებით ევროპის სადაზვერო სამსახურებთან. და 2001 წლის შემდეგ მთელი რესურსი, მთელი ძალისხმევა და ყურადღება ამ ამერიკის შესაბამისი სამსახურების იყო სწორედ ამ თემაზე მიმართული, რომ მოხდეს პრევენცია. ჯერჯერობით ასე თუ ისე წარმატებით ხდება ეს. მეორე ობიექტური მიზეზი არის ის, რომ ანუ გეოგრაფიული მდებარეობა ევროპის, ჯერ ეს ერთი, იმიტომ რომ
ის მდებარეობს, რა თქმა უნდა, ბევრად უფრო ახლოს ახლო აღმოსავლეთთან ვიდრე ამერიკა. შესაბამისად, ადამიანთა მიმოსვლა, მათ შორის არალეგალური მიმოსვლა, არის შეუდარებლად უფრო მასშტაბური და ადვილი ევროპის შემთხვევაში ვიდრე ამერიკის შემთხვევაში. და მაგის გარდა ევროპაში არის მნიშვნელოვანი თავისი ზომით მუსლიმური მოსახლეობა, რომელიც ალკეული წარმომადგენლები ინდივიდუალურ დონეზე არიან ჩართული ამ ტერორისტულ საქმიანობაში. ანუ ეს ერთი სუბიექტური ფაქტორი, ძალა და რესურსები და ხარისხი სადაზვერო სამსახურების ამერიკის შედარებით ევროპასთან, და მეორე უბრალოდ ობიექტური გეოგრაფიული და დემოგრაფიული რეალიები. რაც შეეხება იმას, რაც მეორე საკითხს, რაც თქვენ ახსენეთ, რომ იყო თქვა 2000-იანი წლების პირველ ნახევარში ეს ტერაქტები, მე შედარებით მათი მასშტაბი იყო სულ, მაგრამ ანუ შემცირდა მათი მასშტაბი და ეხლა ისევ გაძლიერდა. ეს ალბათ არის კორელაციაში იმასთან, თუ რამდენად ძლიერია ის ორგანიზაციები, რომელიცგან ამ ტერაქტების უკან და რა თუ არა მათ გეოგრაფიული ბაზა. იმიტომ რომ 2001 წლის 11 სექტემბრის ტერაქტების შემდეგ ამერიკამ გააკეთა ის, რომ მან ანუ ავღანეთში შესვლის იდეა რატო იყო ის, რომ წაერთმიათ სწორედ გეოგრაფიული ბაზა, რომელიც ჰქონდა ალ-ყაიდას, იმიტომ რომ თალიბანმა, რომელიც მაშინ მართავდა ავღანეთს, თალიბანი თვითონ არ ახორციელებდა ტერაქტებს დასავლეთში, მაგრამ მან მისცა ბაზა ალ-ყაიდას, რომელმაც გამოიყენა ეს შესაძლებლობა იმისთვის, რომ მოეხდინა ორგანიზება, დაგეგმარება და ასე შემდეგ ამ ტერაქტების. შემდეგ მას ეს გეოგრაფიული ბაზა წაერთვა ავღანეთში ამერიკელების და კოალიციის შესვლის და თალიბანის რეჟიმის დაცემის შედეგად, და ზოგადად ამერიკის და სხვა დასავლური ქვეყნების სადაზვერო საქმიანობის შედეგად დასუსტდა ალ-ყაიდა. ბოლო დროს გაძლიერდა სხვა ორგანიზაცია, მეორე ჯიჰადისტური ორგანიზაცია, ეგრეთ წოდებული ისლამური სახელმწიფოს, ანუ როგორც მას სულ უფრო ხშირად ეძახიან, დაეშის სახით, და მათ შორის გეოგრაფიული ბაზაც ამ დაეშმა მოიპოვა ძირითადად სირიასა და ერაყში. და ისე ამას უკვე ემთხოვა აი ამ გეოგრაფიული ბაზა აძლევს დაგეგმარების და ზოგადად მხარდაჭერის ტერორისტული საქმიანობის უფრო მეტ საშუალებას, ვიდრე იმ შემთხვევაში, როდესაც ორგანიზაციას არ აქვს ასეთი გეოგრაფიული ბაზა. და ამას უკვე ემთხოვა ის, რომ კვლავ არის, კვლავ დაიწყო მასშტაბური დიდი ტერაქტები დასავლეთის ქვეყნებში. კი ბატონო, ტერაქტზე პასუხისმგებლობა აიღო დაეშმა. დაეშ ეს არის არაბული აბრევიატურა. კი, არაბული აბრევიატურა. ხან ISIS-ს ეძახიან. აი დაეშ არის ISIS-ის არაბული აბრევიატურა, თუმცა როგორც ამბობენ მცოდნეები, არაბული ენის კონტექსტიდან გამომდინარე ეს ანუ ასე ვთქვათ, გამოდის დამცინავი სახელი, რომელიც ართმევს მათ ლეგიტიმურობას და სულ უფრო ხშირად სიტყვათა თამაშია რაიმე ამავე დროს. ან მთავარი მიზეზი როგორც ჩანს ის არის, რომ არაბულ ენაში არ არის მიღებული აბრევიატურების გამოყენება და თან გავს გარკვეულ ხო დამაკნინებელ სიტყვებს და სულ რამე უხამს სიტყვას გავს და უხამს არა ზუსტად არ მახსოვს რომელს, მაგრამ მოკლედ მათ ძალიან არ მოსწონთ ეს თვითონ დაეშის წარმომადგენლებს და ბოლო დროს სულ უფრო ხშირად როგორც ოფიციალური ისევე მედია ენაში უფრო დამკვიდრდა ეს სახელწოდება და ხშირად სწორედ ასე ეძახიან და უფრო ალბათ უკეთესია ვიდრე ისლამური სახელმწიფოს, იმიტომ რომ თვითონ უნდათ რომ წარმოაჩინონ თავი როგორც საერთო ისლამური სახელმწიფო, რაც რეალობას არ შეესაბამება. კი ბატონო, როდესაც ლაპარაკია ტერორის მიზნებზე, ეს ამას ცნობილი პასუხი აქვს, რომ ტერორის მიზანი არის ის, რაც ჰქვია ამ კმედებას, ან შიშის დათესვა და მოქალაქეთა შეძრწუნება და ამ გზით მე საზოგადოების დასუსტება. იმიტომ რომ შიშიანი საზოგადოება შეიძლება უფრო იოლად დაკვეს რაღაცებს. ამიტომაც მოდი ჩვენ ვილაპარაკოთ არა მიზანზე ტერორისტებისა, არამედ იმაზე, თუ რას გამოხატავენ ისინი ამ ტერაქტებით, ხო? რა საფუძველი აქვს ასეთ ტერორს და ამ ტერორს დღეს? როცა ამბობ ასეთ და ამ გულისხმობ ტერორის განხორციელების ადგილსაც, მათ შორის ადგილის შერჩევას. Ну, ადგილი პრინციპში ტერორი ირჩევს ხალხრავალ ადგილებს, ეგ განსაკუთრებული არ არის, მაგრამ ლაპარაკი არა ვიწრო ლოკალიზაციაზე, არამედ გეოგრაფიაზე, ხო? დასავლეთ ევროპაში ექსპორტზე, ასე ვთქვათ, ტერორის. ტერორი ამ
ზოგადად და კერძოდ ამ ჯიჰადისტური მოძრაობის შემთხვევაში არის უბრალოდ მეთოდი, ერთ-ერთი მეთოდი, არა ერთადერთი ნამდვილად, არამედ ერთ-ერთი მეთოდი, რასაც ის იყენებს და იყენებს ის იმ შემთხვევაში და იმ ადგილებში, იმ სწორედაც გეოგრაფიულ მათ შორის ლოკაციებში, სადაც მას არ ძალუც სხვაგვარი მეთოდების გამოყენება. იმიტომ რომ მაგალითად როგორ რასაც ის აკეთებდა სირიაში და ერაყში, ხო, ხო, ბოლო დროს იმდენად ვეღარ აკეთებს, მაგრამ რაც საკეთებდა ეს ტერიტორიის დაპყრობა უბრალოდ ჩვეულებრივი საბრძოლო მოქმედებების მეშვეობით. ევროპის შემთხვევაში და ზოგადად დასავლეთის შემთხვევაში მას არ შეუძლია რა თქმა უნდა არაფერი ამდაგვარის გაკეთება. ამავე დროს ეს ევროპის დასავლეთის ქვეყნები არიან დაეშის და ალ-ყაიდას ასევე გამოცხადებული მტრები, მაგრამ ის მათ ვერაფერს ვერ უშვება სხვა მეთოდებით, გარდა ტერაქტებისა, შესაბამისად ის იყენებს სწორედ ამ მეთოდებს მათ წინააღმდეგ. მას არ შეუძლია თქვა გაუშვოს თვითფრინავები და დაბომბოს ისინი ბრუსელში ან პარიზში, ის იყენებს ტერორს. კარგი. ვინ და როგორ სარგებლობს ტერორის შედეგებით? ალბათ ორი ძირითადი მიზეზი, ერთი რაც ახსენეთ. ლაპარაკი არა თეორიაზე, არამედ კონკრეტულად ამ კონტექსტში. კი, კონკრეტულად ამ კონტექსტში, ანუ ის რა თქმა უნდა, შეში, ანუ აი იძულება ერთ-ერთი მიზეზი, მიზანი საზოგადოებაში დემორალიზების, დეზორგანიზების შეტანა და შეძლების დაგვარად ამ საზოგადოებაში, თქვათ, მაგალითად საფრანგეთში, თქვათ, წარმოშობა ზეწოლისა თავრობაზე, რომ მამ იქნებ მან უარი თქვას რაღაც მოქმედებებზე, აი თუნდაც სირია, ერაყში. და ერთხელ ჩვენ გვახსოვს, რომ იმუშავა ამდაგვარმა მეთოდმა, სწორედაც რაც ახსენეთ შემთხვევას გულის. ესპანეთის ტერაქტს 2004 წელს, როდესაც ესპანეთი იყო კოალიციის წევრი ერაყში, მას ყავდა ერაყში ჯარი და ამ ტერაქტს, საკმაოდ მასშტაბურს, რაც მოხდა ესპანეთში, ფაქტობრივად მოყვა სწორედ ის, რომ ესპანეთმა გამოიყვანა თავისი ჯარი ერაყიდან. რა თქმა უნდა, არც იყო მოსაოდნელი, რომ დღევანდელი საფრანგეთის შემთხვევაში ეს იმუშავებდა პირიქით. საფრანგეთმა აქტიურად გააგრძელა ჩართულობა, ყოველ შემთხვევაში არ შემცირებია თავისი ჩართულობა დაეშის წინააღმდეგ მიმართულ საბრძოლო ოპერაციებში, თუმცა ერთ-ერთი მიზანი ეს შეიძლება იყოს. მეორე მიზანი არის თვითონ აი ამ ჯიჰადისტური მოძრაობის ფარგლებში საკუთარი ლეგიტიმაციის გაზდა. მით უმეტეს იმ ფონზე, რომ აი წმინდა სამხედრო და ტერიტორიული თვალსაზრისით ბოლო დროს, ბოლო მთელი ერთი წლის მანძილზე როგორც მინიმუმ, დაეშს აქვს საკმაოდ ბევრი წარუმატებლობა, ის ნანელა კარგავს ტერიტორიას, მან დაკარგა ერაყში განსაკუთრებით დიდი ნაწილი იმ ტერიტორიისა, რაც მანამდე ჰქონდა დაპყრობილი და არ მოსაოდნელი, რომ მომავალში კიდევ უფრო დაკარგავს. შესაბამისად მას სჭირდება აი ამ თვითონ ჯიჰადისტურ წრეებში. იმიტომ რომ ანუ დინამიკა სამხედრო საბრძოლო მოქმედებების არის მის წინააღმდეგ, ის ნელ-ნელა იხევს უკან მთელი ამ ხნის მანძილზე საკმაოდ ნელი ტემპით, მაგრამ მუდმივად, ანუ ის ვეღარ იპყრობს ახალ ტერიტორიებს, ის უბრალოდ თანდათან იხევს უკან უცხო წინააღმდეგობას, თუნდაც ერაყის შეერაღებულ ძალებს, ქურთებს და სხვა მოწინააღმდეგეებს, მაგრამ ნელ უცხოს უკან დახევა და სხვადასხვა დასახლებულ პუნქტებს თანდათან კარგავს ბოლო პერიოდის მანძილზე. რა თქმა უნდა, ეს არის სახიფათო მისი ლეგიტიმაციისთვის ამ ჯიჰადისტურ თვითონ საზოგადოებაში, ჯიჰადისტური მოძრაობის ფარგლებში, იმიტომ რომ ძალიან დიდი სამბით იყო გამოცხადებული თავის დროზე სახალიფო და მისი მიზანი არის დაპყრობა მთელი მუსლიმური სამყაროს, ეს აშკარად არ გამოდის. შესაბამისად, ერთ-ერთი მის მეორე მთავარი მიზანი ამ ტერორისტული აქტების შეიძლება იყოს სწორედ თავისი ლეგიტიმაციის სამაღლების მცდელობა ჯიჰადისტებს შორის, რომ არ დაიკარგოს ეს ლეგიტიმაცია და მხარდაჭერა. ერთი რამ არის საინტერესო, თუ ჩვენ გადავალებთ თვალს ისევ და ისევ, თუ დავიწყებთ ათვალს 2011 წლიდან და ათვალს 2001 წლიდან, ათვალს ამ წლიდან იმიტომ ვიწყებ, რომ ისასაც ახლა აღარ ეძახიან, მაგრამ მაშინ პირდაპირ უწოდეს ისლამური ტერორიზმი, სწორედ მაგ დღიდან იწყებს სათვალეს, ნუ მანამდე იყო ტანზანიაში და კენიაში, ეს შეერთებული ახალი ეტაპი დაიწყო ყოველ შემთხვევაში. შეერთებული შტატების საელჩოების აფეთქება კლინტონის დროს ჯერ კიდევ, მაგრამ ნუ ვერავინ არ ფიქრობდა, რომ აი ამ მასშტაბის რაღაც მოყვებოდა იმას. თორე ის, რომ ტიმოთის გვარი დამავიწყდა, სახელი კი მახსოვს, 1996 წელს 65 ადამიანი რომ შეიწირა მის მატერიალთან ატლანტაში, ჯორჯიის შტატში გახსოვებად. მაგრამ ის ეს რაღაცა სხვა საფუძველი იყო, ეს არ იყო რაღაც რელიგიით მოტივირებული ტერორი.
ხო, თუ გადავალებ თვალს, ჩვენ დავინახავთ, რომ აი ფორმობრივი მეტამორფოზა ახასიათებს ტერორისტებს, ხო? ნუ ჯერ ალ-ყაიდა იყო, მე რაღაცას მე იყო ტალიბანის სიტყვაზე. ეხლა ეს დაეშია და ძალიან საინტერესოა რაღაცა პერსპექტიული დინამიკის დანახვა, თუ ვინმე ანალიზებს ამ პრობლემას და ფიქრობს იმაზე, როგორ შეიძლება მას მოევლოს. ხო, ამავე დროს ფიქრობს რას, რა ფორმით, რა დევიზით შეიძლება იჩინოს თავი კიდევ ტერორი. ახლა ეს მოგვიგონა ისლამური სახელმწიფოს სახით. და ალბათ კაცობრიობის ის ნაწილი, ვინც შეწუხებული არ მეთელოდება, როდის მოუვლიან ამ ისლამურ სახელმწიფოს, როდის აღარ იქნება ის. და ჩვენ შევეჩვიეთ, რომ ტერორისტებს ბოლო-ბოლო იწყდებენ და ნუ ანადგურებენ და გააუნებელ ყოფენ, თუმცა მე იღებ რაღაც ახალ კერას განსხვავებული სახელით. იდეა აი რამ შეიძლება მომავალში, თუმცა ეს რაღაცა ცოტა ფუტურო მისის გამოდის. ხედვა, ეს ჯერ განადგურებული არის, ეს ჯერ აქტუალური საფრთხე არის ისლამური სახელმწიფო. რომ შეუძლებელია ეს ესე დარჩეს, ხო? ამიტომ მოდი შევხედოთ, როგორ შეიძლება იყოს ტერორთან ბრძოლის პერსპექტივა. ანუ ბრძოლა როგორც ასეთი მიდის ამ ტერორის ავტორებთან, იმიტომ რომ ისა და ისა ტერორიზმი არის უბრალოდ მეთოდი, რასაც შეიძლება იყენებდეს ესა თუ ის ავტორი, მაგალითად ცივილ ომის დროს საბჭოთა კავშირის თავისი აგენტურის და მასთან დაკავშირებული ორგანიზაციების მეშვეობით იყენებდა მას გერმანიაში და სხვაგან. ანუ ციტელი ბრიგადები იტალიაში, გერმანიაში ეს დაკავშირებული არის. დაკავშირებული, რა თქმა უნდა, იმის ბევრი სხვა მაგალითი შეიძლება. ხო, ხო დაადუღეს ყველა მაშინ. გერმანიაში საკუთრებით ძალიან ძიმე საშტელები ერგოთ იმას. კი, რა თქმა უნდა, გერმანიაში და იაპონიაში და სხვაგან საბოლოო ჯამში, თუმცა ანუ თავ ტერორიზმი როგორც მეთოდი, ხო, ან როგორც ომი თქვა, არსებობს და ომს ვერ განადგურებ, ისე ვერ განადგურებ ტერორიზმს, თუმცა შეიძლება განადგურო კონკრეტული ავტორები, რომლებიც ამ ტერორისა, ანუ ისინი, ვინც იყენებენ ამ მეთოდს, და ამ შემთხვევაში ეს არის ჯიჰადისტური მოძრაობა. ბოლომდე მისი განადგურება ამ მოცემულ ისტორიულ ეტაპზე არის ძნელი, როგორც თქვენ თქვით. ანუ ჯერ თქვა იყო ალ-ყაიდა, მე ალ-ყაიდა კლა არსებობს, მაგრამ შედარებით დასუსტა და წარმოიშვა სხვა ეს დაეში. ანუ ეს არის ტოტალიტარული ტიპის იდეოლოგიური მოძრაობა ფართო. ის არ ვერ დომინირებს ისლამურ სამყაროში, მაგრამ რას თავის ადგილს იკავებს მას. მანდ და მისი სწორედ აი ამ ჯიჰადისტური მოძრაობის წარმომადგენლები, ლიდერი, ორგანიზაციები, ალ-ყაიდა და დაეში იყენებენ ამ ტერორიზმს. ბოლომდე მისი განადგურება შეუძლებელია, მაგრამ შეიძლება მისი დასუსტება. ამისთვის ერთი არის აუცილებელი, რა თქმა უნდა, ის რომ აი ეს გეოგრაფიული ბაზარას ვახსენეთ წაიღან წაერთვას, როგორც წაერთვა თავის დროს ავღანეთი ალ-ყაიდას. ისევე დღეს იქნება სირია, ერაყი, თუ იქნება ლიბია, თუ სხვა წერტილები სადაც დაეში ცდილობს დამკვიდრებას, რომ ეს ვეღარ აკონტროლოს მან ვერანაირი ტერიტორია ამ გეოგრაფიულ წერტილებში, ეს ერთი. და მეორე, რა თქმა უნდა, ეს მუდმივი პერმანენტული რუტინული ბრძოლა სადაზვერვო სამსახურების მეშვეობით, იმიტომ რომ გეოგრაფიული ბაზის გარეშეც უფრო ნაკლებად, მაგრამ მაინც შეუძლია, რა თქმა უნდა, ამ ორგანიზაციებს ტერორისტული აქტების მოწყობა და სწორედ ამის წინააღმდეგ ნებისმიერ შემთხვევაში არის აუცილებელი ეს მუდმივი ბრძოლა, რომელიც ბოლომდე ვერ განადგურებს ტერორიზმს, მაგრამ შეიძლება ამის მეშვეობით მოხდეს მინიმიზირება ამ საფრთხის, რაც ალბათ არის საუკეთესო რეალისტური შედეგი მოცემულ ისტორიულ ეტაპზე. და თქვით მოიმარჯოთ საყურესები, ჩვენთან ახლა განაცემაში ჩაერთვება გიორგი რობაქიძე, ის გახლავთ უსაფრთხოების კავკასიის ექსპერტთა აკადემიის მკვლევარი ანტიტერორიზმის საკითხებში. გიორგი, მოგესალმებით, გესმით ჩვენი. მოგესალმებით, ბატონო დავით, დიახასე. მადლობა, რომ გვერთვებით. ერთი ასეთი კითხვა თქვენთან. რით იზიდავს ტერორიზმი ადამიანებს, გულისხმობ არა ტერორის თანამგზნობებს, არამედ მის განმახორციელებლებს, ტერორში ჩაბმულ ადამიანებს, რომლებიც ნუ რისკავენ სიცოცხლეს, იძულებულები არიან ცხოვრონ კონსპირაციაში და აკეთებენ არჩევანს, რომელიც ადრე თუ გვიან დამთავრდება ძალიან ცუდად, ხო? ამ დროს მათ ეს ესახებათ რაღაცა მიმზიდველ საქმიანობად. ყოველგვარი თანამგზნობებისგან დაცილი ვარ, უბრალოდ ასე უყურებ, რაღაცა მოტივი უნდა კონდეს რაღაცაზე, ბოდიში არგონისთვის უნდა ავარდე, რომ დათანხმდე ტერორში მონაწილეობას. როგორ და რა საფუძველზე ხდება მათი რეკრუტირება, თუ შეიძლება მსმენელს რომ გითხრათ?
კი ბატონო, თქვენაც თანეთან ეგეცებული ავარნა გამピროებული შეიძლება იყოს სხვადასხვა ფაქტორებით. ეს შეიძლება იყოს გამピროებული თანასწორობის შეგზნებით კონკრეტულ ადამიანში. ეს შეიძლება იყოს გამピროებული იმით, რომ ადამიანი თვლის, რომ მას არაფერი არ შეუძლია გააკეთოს ჩვეულებრივი გზით, ანუ მოლაპარაკები და ერთადერთი გზა რჩება რაიმე რადიკალური ნაბიჯის გადადგმა. და აი ესეთ ადამიანების რეკრუტირება საკმაოდ მარტივად ხდება იგივე ISIS-ის თუ Al-Qaeda-ს მიერ პროპაგანდისტული მანქანის გამოყენებით. პირველად ეს მაგალითი განვიხილოთ ახალგაზრდა, რომელიც არის მეორე თაობის ემიგრანტი და ცხოვრობს ევროპის რომელიმე ქვეყანაში, ის თავს ცნობს იქაურ საზოგადოებისგან საკმაოდ იზოლირებულად, თავისი გარეგნობიდან გამომდინარე, თავისი რელიგიური მწამსთან გამომდინარე და ის ცდილობს იპოვოს რამე გზა, რომელიც მას დაეხმარება თვით რეალიზაციაში. ესეთი ადამიანები სამწუხაროდ შემდგომ ამ ჯიჰადისტურ საიტებზე საკმაოდ ხშირად შედიან, ასევე სოციალურ ქსელებში მათ პროპაგანდას უსმენენ და მათი რადიკალიზაცია საკმაოდ მარტივია. შემდგომ ხდება მათი დამუშავება, მათ ეუბნებიან, რომ ერთადერთი გზა იმისთვის, რომ შენ შეძლო თვით რეალიზაცია, ეს არის ჩვენ უნდა შემოგვიერთდე ჩვენ. და უკვე შემდგომ მისი დამუშავება საკმაოდ მარტივია, ის ადამიანი ხდება იმას, რომ ერთადერთი გზა, რომ რამეს მიახდეს, ეს არის დაიგაოს იარაღის ხელში ან ჩაიცვას ჯიკულტერისტის შაჰილის კამარა ეგრეთ წოდებული და იმის გამოყენებით ის მიახდეს იმას, ის მიხდევას მას სურს, ანუ კონკრეტულ სარგებელს მოუტანს იმ საქმეს, რომელსაც ის თვლის, რომ არის აუცილებელი და სავალდებული ყველასათვის შესასრულებლად. კარგი, მადლობა პასუხისთვის. ერთი კითხვაც. თქვენ როგორ ხედავთ ტერორთან ბრძოლის პერსპექტივას? რა პოლიტიკით შეიძლება მას დაუპირისპირდეს? ჩვენ გადაცემის დასაწყისში დავით ბატაშვილთან, ჩვენ სტუმართან ვახსენეთ შეერთებული შტატების პოლიტიკა ტერორის წინააღმდეგ და ევროპის პოლიტიკა. პირველი გამოდგა უფრო ეფექტიანი თვალსაჩინოა, ხო, შეერთებულ შტატებში 15 წელია ტერაქტი აღარ განმეორებულა და ევროპაში ხდება ხდებოდა ზედიზედ და რამდენჯერმე. რატომ არის ევროპა შეერთებულ შტატებთან შედარებით ნაკლებად ეფექტიანი ტერორთან ბრძოლაში? მან რამოდენიმე მეთოდი თქვა სტუმარმა, ზეგანვის მე აბსოლუტურად სწორად ძანა, ტერორიზმის ძირეულად აღმოფხვრა არის ძალიან რთული. ჩვენ რომ ადამიანის გულისცემის კარდიოგრამას შევადაროთ, ტერორიზმს აქვს თავისი პიკები. დღეს მაგალითად ისლამური სახელმწიფოს მეშვეობით ტერორიზმი არის ახალ პიკზე. მისი სრულად განადგურება და მისი გულისცემის შეჩერება ბუნებრივია წარმოუდგენელია, მაგრამ ამ პიკის გაწევა შესაძლებელი არის შემდეგნაირად. პირველი, ეს არის სადაზვერვო ინფორმაციის გაცვლა, შემდგომ გეოგრაფიული არეალის ამოძირკვა, მაგრამ ეს ისინი ინაცვლებენ იმ ტერიტორიებზე, სადაც მათთვის უფრო მარტივი არის თავის ოპერაციების დაგეგმო განხორციელება. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის მათ დაფინანსების წყაროებთან ბრძოლა. რაც ეხება ამერიკის და ევროპის შედარებას, აშშ 9-11-ის მერე უფრო სერიოზულად აღიქვამს ამ საფრთხეს და შესაბამისად კონტრტერორისტული ზომები უფრო მაღალ დონეზე არის მიღებული. ის ტერაქტი, რომელიც გუშინ განხორციელდა ბრუსელში, აეროპორტის დაცვა არ იყო იმ დონეზე აყვანილი, რომელიც უნდა ყოფილიყო. ანუ გავრცელებული ინფორმაციით, ეგრეთ წოდებული მეტალოდეტექტორები აეროპორტის შესასვლელშივე არ იყო განლაგებული. ტერორისტებმა ნახეს ეს სისუსტე და სათავისუფლოდ გამოიყენეს. ყველაფრის და ყოველთვის დაცვა ბუნებრივია, შეუძლებელია, მაგრამ სადაზვერვო ინფორმაციის გაცვლის წყალობით, დაფინანსების წყაროებთან ბრძოლის წყალობით, ასევე ქვეყნის შიგნით კონტრტერორისტული ზომების გარდის წყალობით შესაძლებელია ევროპაშიც, მათ შორის ტერორისტული აქტივობის საფრთხე უფრო დაბალი იყოს. ცოტა დაუგებარია, თქვენ ძალიან თქვენ შეერთებულმა შტატებმა აღიქვა სერიოზულად, ძალიან სერიოზულად ტერორიზმის საფრთხე 2001 წლის შემდეგ და ამის ახმის და მერე ამ ახმის მომყოლი პოლიტიკის შედეგია უსაფრთხოების ის ხარისხი, რაც ამხრივ არსებობს შეერთებულ შტატებში. და კაცმან თქოს ევროპას დაუგროვდა, მოგონო გინა ხა ეს თქმა, რომ უფრო არანაკლებ მდიდარი თუ მეტი არა გამოცდილება ტერორისტული აქტების და რით ვეღარ შეხედეს იმ დონეზე სერიოზულად ამ საფრთხეს, რომ ასევე ეზრუნათ უსაფრთხოების ზომების გამკაცრებისა და ტერორისტული აქტების თავიდან აცილებისათვის, რასაც ნუ აგე გუშინდელი დღეა დასტურებს, რომ ვერ ახერხებს.
გამოსაკებად, ну საკონტინენტურია რიგრევე იგივე მიგრანტების ნაკადის გაკონტროლება, ევროპას გუნებრივია დიდი გამოცდილება აქტერვისთან ბრძოლის, მაგალითად ესპანეთის მაგალითი რო ავიღოთ ეტას აქტივობა ესპანეთში, მაგრამ ბოლომდე ყველაფრის გაკონტროლება არის ძალიან რთული და ამასთან ერთად ევროპა ოდნავ უფრო ესე რომ ვთქვათ, არატარებს ისეთ ხის პოლიტიკას მაწინააღმდეგ, როგორც საშიში. ასევე ქვეყნის შიგნით არსებული აი ამ უმცირესობების კონტროლი სავარაუდოდ ხდება ინდონეზიაზე, როგორც ეს არის ამერიკაში. ამასთან ერთად სადაზვერვო ინფორმაციის დამუშავების სისწრაფეც ამერიკის შეერთებულ შტატებში უფრო მაღალია, ვიდრე ევროპის ქვეყნებში. მაგალითად ის ადამიანი, რომელიც დააკავეს პარიზის ტერაქტებთან დაკავშირებით ბრიუსელში, მისი დაკითხვა, რომ ყოფილიყო უკეთესი მეთოდით განხორციელებული, შესაძლოა მას უფრო მეტი ინფორმაცია მიეწოდებინა თავისი თანამოაზრეების შესახებ იგივე ბრიუსელში და ამ ტერაქტის აღკვეცა მუხტარიყო აცლებით უფრო ადრე და ანუ საერთოდ განხორციელებული იყო ეს ტერაქტი შესაძლებელი ამ მეკეთებით. დღეს მოვისმინა ინფორმაცია, რომ ბელგიის პრემიერ-მინისტრი ელოდა ამ ამბავს, აი სწორედ სალეხი ხო, მისი დაკავების შემდეგ ელოდა, რომ შეიძლება ტერორისტების შეტევა ისევ განხორციელებულიყო. მე არ ვიცი ის როგორ დაკითხეს, მაგრამ ამის მოლოდინი ბელგიაში ჰქონდა და მიუხედავად ამ მოლოდინისა ეს მაინც მოხდა. ტერორისტთან ბრძოლაში ყველაზე რთული არის სწორედ ეს, რომ მიუხედავად ყველა კონტრზომებისა საკმაოდ რთული არის ყოველთვის და ყველაფერი იყოს დაცული. ისინი ყოველთვის მოძებნიან გაიმე ახალ მეთოდს, ახალ ადგილს, სადაც შეძლებენ ტერაქტის განხორციელებას. ეს არის ყველაზე რთული ტერორისტთან ბრძოლაში. გიორგი, მადლობა თქვენ რომ ჩაგვერთეთ. ჩვენ ვსაუბრეთ გიორგი რობაქიძეს, უსაფრთხოების კავკასიის ექსპერტთა აკადემიის კვლევარს ანტიტერორიზმის საკითხებში. აგრძელებთ საუბარს დავით ბატაშვილთან, საჭიროს ურთიერთობათა სპეციალისტთან, ჩვენ სტუმართან სტუდიაში 2419192 2419192. ჩვენი ნომრებია. წინა კითხვის პასუხად თქვენ ახსენეთ ტერორიზმის მინიმიზაციის ალბათობა, ხო? აქით კი უნდა მიდიოდეს პოლიტიკა და ბრძოლა ტერორისტთან, მისი მოსპობა არის ბოლომდე შეუძლებელი. აქამდე კიდე რო უყურებ, ასე ვითარებაა, რომ ახლა ტერორისტ ვერ შეეგუები, მაგრამ რაღაცნაირად იქცა, აი ადამიანს რაღაც ავადმყოფობა რო ჭირს და ნუ თან ჭირს, მაგრამ თან ცოცხლობს, ხო? პერიოდულად თავში ახსენებს, გაუწოდება, მაგრამ ნუ მეორე გადაავლის და ეს ტერაქტებიც ასეთ რაღაც ასეთ ფენომენად ყალიბდება ევროპისათვის. თუმცა ამ ფენომენს როცა მეაქვს ადამიანის ბევრი ადამიანის სიცოცხლე, მე რა წარმოვიდგენ, რომ შეიძლება ამას ეგუებოდე და არ ებრძოდე. მოკეთ, მე მინდა თქვენ დაასახოთ არსებითი სისუსტეები ევროპის იმ ქვეყნებისა, სადაც უკვე განხორციელდა ტერორი. ჩვენ არ ვიცით ის სადაც განხორციელდა მომავალში, მაგრამ როგორ ჩანს, მოუწყვლადი ქვეყანა, ანუ არ არსებობს რა. თუ სადაც უნდათ, იქ რაღაცა გამოსდით ეს. სადაც ახერხებენ გამოსდით. რა სისუსტეები უსაფრთხოების სისტემაში, ან პოლიტიკური მართველობის, ან რაღაცა ღირებულებებში, არ ვიცი, ნებისმიერ სფეროში ადამიანური მოქმედების თუ იდეების თუ პოლიტიკის მოუნიშნოთ ის სისტემები, რაც ამ ქვეყნებს, ამ საზოგადოებებს აქცევს მოწყვეტილ ტერორიზმისათვის. შეიძლება ეს სისტემ ამ საზოგადოების ღირსებათაც იყოს, ხო? თვითონ მეჩე თქვა, რომ ღირსებაა და მათი თავისუფლების დამადასტურებელია, მაგრამ აღმოჩნდება, რომ მეორე მხრივ ის ხსნის სივრცეს ტერორიზმის მოქმედებისათვის. არ ამგონია, რომ არსებობს ეგეთი ცალსახა წინააღმდეგობა თავისუფლების ხარისხსა და უსაფრთხოების დონეს შორის. პირიქით შეიძლება თქვა, რომ უსაფრთხოების გარეშე რთულია ჭეშმარიტ თავისუფლებაზე ისაუბრო. არ ფიქრობ, რომ შეიძლება ამერიკაზე ითქვას, რომ ის არ არის თავისუფალი ქვეყანა, ან თქვა ნაკლებად თავისუფალი, ვიდრე იყო 2000 წელს. და ამის მიუხედავად მან მართლაც მოხერხდა, ну, минимизация террористული საფრთხისა, რა თქმა უნდა, იქაც არაა გამორჩეული ტერაქტები. მაგრამ ყოველ შემთხვევაში დღეისთვის მართლაც უფრო დაცული გამოვიდა ჯერჯერობით ამერიკა, ვიდრე ევროპის ქვეყნები. მართლაც იმ პირობებში, როდესაც ევროპის ფაქტობრივად მეზობელი რეგიონია ახლო აღმოსავლეთი,
როდესაც ევროპაში არის დიდი მუსლიმური მოსახლეობა, რომელიც ბევრ წარმოადგენს აქვს მუდმივი კონტაქტი სწორედ ახლო აღმოსავლეთის მოსახლეობასთან და ერთ-ერთი ელემენტი აი ამ დინამიკაში არის სწორედაც ურთიერთობა ჯიჰადისტური მოძრაობის სხვადასხვა წევრებს შორის, იმიტომ რომ ევროპაში არის ბევრი საკმაოდ ჯიჰადისტი წევრი ჯიჰადისტური მოძრაობის და რა თქმა უნდა მათ აქვს კონტაქტი ახლო აღმოსავლეთის წევრებთან და ლიდერებთან ამავე მოძრაობის. იმ პირობებში, როდესაც აი ეს მასობრივი ეს დინამიკა დემოგრაფიული მიმოსვლის ევროპასა და ახლო აღმოსავლეთ შორის უფრო რთულია გაკონტროლება ამ დინამიკის ამ ჯიჰადისტური ელემენტის, ვიდრე ამერიკის შემთხვევაში, იმიტომ რომ ახლა გეოგრაფიიდან გამომდინარე, ხო, ბევრად უფრო რთულია კონტროლი ამ იმოსვლის ევროპის შემთხვევაში, ვიდრე მაშინ, როდესაც ამ იმოსვლას ჭირდება ოკეანის გადაკვეთა, როგორც ეს არის ამერიკის შემთხვევაში. ეს ობიექტური სიზუსტეა და მეორე, რა თქმა უნდა, არის ისევ და ისევ რესურსი ამერიკის სპეცსამსახურების, რომელიც არის ობიექტურად უფრო დიდი ვიდრე ევროპის შემთხვევაში. ბელგიაზე იყო, ანუ არაერთი განცხადება ბოლო პერიოდში, მათ შორის პარიზის ტერაქტების შემდეგ, რომ ეს ერთგვარი სუსტი წერტილი არის ევროპის უსაფრთხოების სისტემაში, ანუ იგულისხმება, რომ მისი შესაბამისი სამსახურები არიან შედარებით უფრო სუსტები, უფრო მცირე რესურსის მქონე, ვიდრე მისი მეზობლების და ანუ სამწუხაროდ ეს გამართლდა ამ ტერაქტის სახითაც. ამ დროს როცა ქვეყანაში მდებარეობს უმნიშვნელოვანესი ევროპული სტრუქტურის შტაბინა, ნატო შტაბინა, ხო შეიძლება იქ ხა სუსტის პოცამსახური იყოს თოცა გავგება. ანუ ეს ხო ეს ეს მაშინ ფიქრობ რომ ძალიან გულწრფელობა იყოს ამის განცხადება ჩემგან, მაგრამ მაშინ თუ კი ვიმეორებ უმნიშვნელოვანესი საერთაშორისო გაერთიანება არის და ნატოც არის საერთაშორისო სამხედრო ბლოკი, ხო? და რატო არ უნდა იყოს ეს ამ ბლოკში და ევრო გაერთიანებას ჩართული ქვეყნები დაინტერესებული იმით, რომ უსაფრთხოება შემატონ თუნდაც იმ ქალაქს, სადაც თელ ქვეყანას თუ არა, სადაც ესენია მასშტაბინები. შედარებით ახალი არ ვიცი, ეს კითხვა ლეგიტიმურად გეჩვენა. ლეგიტიმური რა თქმა უნდა, მაგრამ ეს არის ეს რაც მოხდა, ეს არის შედარებით ახალი საფრთხე, ხო, ნუ რომ გავიხსენოთ ბელგიაში მაგალითად დიდი ტერაქტები მეგონი არ ყოფილა აქამდე, ხო? ანუ ახალი საფრთხეა და ყოველთვის ზოგადად როგორც სახელმწიფო ისევე მითუმეტეს საერთაშორისო ინსტიტუტები როგორც წესი ნელა რეაგირებენ ცვალებად ვითარებაზე და ნუ ესეც სწორედ ეს შემთხვევა, არ ვიცი ხლა რამე შეიძლება თუ არა ამ თვალსაზრისით, მაგრამ ანუ ეს რეალურად ახალი საფრთხეა, იმიტომ რომ ეს ბოლო ეს ნაკადი ტერორისტული აქტების უკავშირდება დაეშის ბოლოდროინდელ გაძლიერებას და ეს ახალი რეალობაა. ანუ დაეშმა დაიპყრო ეს ტერიტორია, რომელიც დაიპყრო ეს 2014 წელს და შემდეგ არის ეს ახალი ვითარება და ნუ პოლიტიკური და ისტორიული მასშტაბით ეს არის ძალიან მოკლე ვადა. ერთი კითხვაც დილეტანტურ დონეზე, ანუ არასპეციალისტების დონეზე დისკუსიებში, სოციალურ ქსელში ხშირად ნახავდი ადამიანები, რომ აი რუსეთს აბრალებდნენ, მაგრამ ნუ ახლა ჩვენი არაფერი არ მედის, თორსა ამ საქმის არა სპეციალისტი, მაგრამ დაინტერესებული და ემოციურად ანგაჟირებული ადამიანი და შეწუხებული ამ ამბით, იშორს ხელს იმისკენ, ვინ შენი ქვეყნის მთავარ მტრატში მიგაჩნია. მაგრამ საინტერესოა, გვაქვს თუ არა თუნდაც სპეკულაციური საფუძველი საიმისოთ, რომ ბოლო დროს გახშირებული ტერაქტების ერთი მხრივ თურქეთში, ახლა უკვე ევროპაში ექსპორტირებული ტერაქტების მიღმა დავინახოთ კვალი თუ არა აჩრდილი, ვთქვათ, რუსეთის. რაც შეეხება, მე როცა ვიკითხე და კიდევ ამ ერთი მომას შეეხება ამ კითხვას, ადრე დაგესვეთ კითხვა, ვინც შეიძლება სარგებლობდეს, ხო, ამ ტერორის შედეგებით და აქ ეს შინაარსი ციგულის ხება ამ კითხვაში. ევროპაში ტერაქტის შედეგები შეიძლება თუ არა იყოს ხელსაყრელი რუსეთის პოლიტიკური მიზნებისთვის, როგორც მის ხელისუფლებას ესმის ეს მიზნები. ხელსაყრელი კი, რა თქმა უნდა, შეიძლება კი არა და არის, მაგრამ რაც შეეხება დაეშის მიერ ორგანიზებულ ტერაქტებს, ალბათ ძნელია პირდაპირ დაუკავშირო ისინი რუსეთს, იმის მიუხედავად, რომ სავარაუდოდ დაეშის ისევე როგორც ბევრი სხვა ძალა მსოფლიოში არის გარკვეულ დონეზე ინფილტრირებული რუსული სპეცსამსახურების მიერ. საუბარი იმაზე, რომ
ვთქვათ, ამ ტერაქტების მოწყობაში დაეშის მიერ რუსეთი რამის სახით არის ჩართული დღესდღეობით ძნელია. ანუ მაგის რაც პრაქტიკული საფუძველი დღეს არ ჩანს. თუმცა, რა თქმა უნდა, იმის მიუხედავად თუ თვითონ აკეთებს ამას დაეში თუ ვიღაც სხვა ვინმეს მონაწილეობით, ნებისმიერ შემთხვევაში რუსეთი სარგებლობს ამ ტერაქტების შედეგებით. ის იმისთვის სასარგებლოდ ის, რომ დასავლეთის ყურადღება ასეთი იძულებითი სახით არის ხდება უსულ უფრო მიმართული აი ამ ჯიჰადისტური მოძრაობის პრობლემაზე ახლო აღმოსავლეთზე და ნუ ყურადღება არ არის ზოგადად უსაზღვრო რამე, მათ შორის პოლიტიკაში. არც რესურსები არის უსაზღვრო რამე, რაც მეტი მიდის ახლო აღმოსავლეთში, მით ნაკლები მიდის პოსტსაბჭოთა სივრცეზე, მაგალითად უკრაინაში ან საქართველოში ან მოლდოვაში. რუსეთს აწყობს, რომ ამერიკა განსაკუთრებით და ასევე ზოგადად დასავლეთი ევროპის ქვეყნებიც იყოს რაც შეიძლება აი ჩაფლული ამ ახლო აღმოსავლეთის და ჯიჰადისტური მოძრაობის პრობლემებში. იმიტომ რაც უფრო ექნებიან იქ ჩაფლულები, მინდ უფრო ნაკლებ ყურადღებას მიაქცევენ ისინი პოსტსაბჭოთა სივრცეზე მიმდინარე პროცესებს. ანუ რა პროცესი მიმდინარეობს პოსტსაბჭოთა სივრცეზე, ჩვენ ვიცით, ეს არის რუსეთის მცდელობა, რომ აღადგინოს ამა თუ იმ ფორმით თავისი იმპერია და ჩვენ შევიყვანოს მასში. ხა მეორე მხრივ კი რა თქმა უნდა, ნუ დღეს მართლა არ არის საფუძველი რომ თქვა რომ რუსეთი რამენერად არის ჩართული აი ამ ბოლო დროინდელ ტერორისტულ აქტებში, მაგრამ ნუ მეორე მხრივ შეიძლება გავიხსენოთ რაც მოხდა 2013 წელს, როდესაც მას შემდეგ რაც გაჩნდა ეგრეთ ჩვენთან ეგრეთ წოდებული ეს ჯიჰადის ვიდეო, მაშინვე მოხდა დიდი მასშტაბური თავდასხმა, უფრო დიდი ვიდრე მანამდე ან მაგის შემდეგ ავღანეთში ქართველ სამხედროებში და ეს ნუ ძალიან აშკარად დაემთხვა და ეს მაშინ როდესაც ნუ მაშინ იყო და თუ რამე იცით ამის შესახებ, ეს იყო პირდაპირ ბმა თქვათ თუ არა? არის ხოლმე ვარაუდები შეიძლება, მაგრამ ნუ თვითონ დინამიკა მოვლენების იყო ისეთი, რომ თითქოს აბსოლუტურად აშკარა არის, რომ ბმა არის, უბრალოდ მაგის ხრას შეამზადეს ქართული საზოგადოება ამის. ხო, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ანუ მაშინ აშკარა იყო, რომ დაიდო ეს ვიდეო, ეგრევე იყო ყველასათვის აშკარო, რომ არანაირ თალიბანი მაგ ვიდეოს უკან არ დგას, დგას ვიღაც სხვა და მაშინვე მოხდა ეს მასობრივი თავდასხმა, რომელსაც მოყვა დიდი მსხვერპლი ქართულ სამხედროებზე. ადვილად შეიძლება წარმოიდგინოთ, რომ ავღანეთის რომელიღაც რეგიონში თალიბანის ადგილობრივ მეტაურს ვიღაცა აძლევს შესაძლებელ გარკვეულ თანხას იმისთვის, რომ მან მოცემულ პერიოდში მოცემულ მხარეს დაესხა თავს და მაგ თალიბანის ადგილობრივი მეტაურისთვის აბსოლუტურად სულ ერთია ის დაესხმა ქართულებს თუ დანიელებს მაგალითად თუ შესაძამისი შეთავაზების შემთხვევაში ან შეიძლება დაესხა სწორედ ქართულებს და ეს ნუ ძალიან ისეთ სახით დაემთხვა ერთმანეთს მაშინ, რაც ასევე რასაც თან ერთოდა პროპაგანდა, რომ აი როგორ იყენებენ ამერიკელები ქართველებს ავღანეთში საზარბაზნე ხორცად და ასე შემდეგ. ამის მიუხედავად, მაგრამ დაეშის დღევანდელ ტერაქტებს ალბათ ძნელია დაუკავშირო რუსეთი პირდაპირ, თუმცა ეს არ უშლის რუსეთს ხელს, ის თუ თქვა დაეში თავისით აკეთებს მაგას, რუსეთი სამაგერად უბრალოდ იყენებს ამას ამ პოლიტიკურ თამაში დასავლეთთან. ახლა მოხსენ საქართველოს ერთი კითხვაც და ამით დასრულდება ჩვენი გაცემა. თქვენაზე საქართველოს არის თუ არ არის ტერორისტების ინტერესის ობიექტი, ანუ შეგვიძლია მოვდუნდეთ და მშვიდად ვიყოთ, თუ უნდა წარმართოს ქვეყნის ხელისუფლებამ რაღაცა აქტიური და პროაქტიური როგორც თქვენ პოლიტიკა ტერორისტული საფრთხის გაუნებელ ყოფისათვის. თლად მოდუნება არ გვის რა თქმა უნდა და რა თქმა უნდა სახელმწიფო უნდა აწარმოოს პოლიტიკა და უნდა აკონტროლოს ყველა ის აბსოლუტურად საკუთრივი შემთხვევა, როდესაც საქართველოს მოქალაქეს ან საქართველოს მცხოვრებ პირს აქვს რაიმე კავშირი, კონტაქტი რაიმე ჯიჰადისტურ ორგანიზაციასთან, მით უმეტეს თუ ეს არის დაეში. მეორე მხრივ, ალბათ თქვა დასავლეთის ქვეყნები დღესდღეობით უფრო არის პრიორიტეტული ტერაქტების მხრივ, ვიდრე საქართველოს ჯიჰადისტური მოძრაობისთვის და მათ შორის დაეშისთვის, თუნდაც და ალ-ყაიდასთვის. ანუ ალბათ ვერ ვიტყვით, რომ არის ძალიან დიდი უშუალო საფრთხე დღეს, ალბათ ეგეთი საფრთხე უფრო არის დასავლეთ ევროპის ქვეყნებში ვიდრე საქართველოში, მაგრამ მეორე მხრივ არ მოდუნება არის საფრთხე გარკვეული, პირველი ხარისხის არის თუ არა, ნებისმიერ შემთხვევაში გარკვეული საფრთხე რა თქმა უნდა არსებობს, როგორც აი ეს ჯიჰადისტური მოძრაობა და მათ შორის მისი ერთ-ერთი მეთოდი ტერორიზმი არის აი ეგეთი პერმანენტული მუდმივი მოვლენა, ისევე საფრთხე თუნდაც საქართველოსთვის არის რა თქმა უნდა პერმანენტული. კატო დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. ამოიწურა ჩვენ გაცემისთვის განკუთვნილი დრო. ჩვენი სტუმარი იყო დავით ბატაშვილი, საერთაშორისო ურთიერთობათა სპეციალისტი. ჩვენ დღეს ვაპარაკობდით
ბრიუსელში გუშინ მოხდა ტერაქტის პოლიტიკურ ასპექტებზე, ტერორთან ბრძოლის პერსპექტივაზე და იმ სარგებელზე, რასაც შეიძლება ტერაქტის განხორციელებით იღებდნენ თვითონ ტერორისტები ან ესა თუ ის ქვეყანა. ასევე ჩვენ გაცემას ჩაერთო გიორგი რობაქიძე, რომელიც ამ ტერორისტულ საკითხების კვლევარია. პიკისათი ამით სრულდება. თეა ბიჭაშვილი, ხმის რეჟისორი ნინო რამიშვილი, პროდიუსერი დავით ბაიჭაძე, წამყვანი. ნახვამდის ხვალამდე. საღამოს პიკის საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით პაიჭაძესთან ერთად.